Dimitri Medvedevi, Rusetis Premier Ministri Gahta, Satat Pirom, Opili Presidentis Kandidaturas, Mkhari Ukve Daujira. Medvedevi da Putini Dumashi dres ertad gamochnen. Sxdomis paralelurat Moskovis centrshi saprotesto aktsiebi mimdinareobda opozitsiis liderebi kuchashi mtsvlelobebs mtarobis shetsvlamde gaagdzeleben. Reshenie prinyato. 299-144-ის წინააღმდეგ. Რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს უმრავლესობა პრემიერ მინისტრის თანამდებობაზე დიმიტრი მედვედევის კანდიდატურას მხარი დაუჭირა. წინააღმდეგი კომუნისტური პარტია და ფრაქცია სამართლიანი რუსეთი იყო. Medvedevis kandidaturas mkhars ar uchert, radganis ganagzobs imkurs, romelsats kveqanas chirshi sheqavs. Rusetchi pesvebi gaidga danashauli skema miqideba nedleuli kveqanashi matulobs umetsreba, spekulyatsia da alkoholizmi. Marto tsimberidan sazgvargarit emigratsiashi 7 millioni mokhalakhe zavida. Premier ministris tanamdebobaze Medvedevis danishnas kheli Vladimir Putinma moazera. Prezidentma da premierma dges deputatebs mimartes. Budem rabotat. Chven ertat vimushaobt. Duma da kabineti. Ყველას გვინდა რუსეთის აყვავება და ამიზნით ყველაფერს გავაკეთებთ. დიდ მადლობას გიხდით. დარწმუნებული ვარ მთავრობის ახალი თავმჯდომარე დუმის ყველა ფრაქციასთან ითანამშრომლებს სათათბირო ორგანო და მთავრობა ყველას აზრს მოისმენს. ვლადიმერ პუტინს მოსკოვში გამართული აქციის წევრებისთვის არ მოუსმენია. რუსეთის დედაქალაქში მთავრობის წინააღმდეგ დემონსტრაცია მესამე დღეა გრძელდება. ხალხი პროტესტს გამოხატავს, მათ უნდათ ქუჩაში დგომა. ჩვენ ვაგრძელებთ აქციას პოლიციასთან პირდაპირი კონფლიქტის გარეშე. იმ შემთხვევაში თუ პოლიცია ადგილის დატოვებას მოგთხოვს, ჩვენ სხვა პარკში გადავინაცვლებთ. ბოლო სამ დღეში მოსკოვში ომურმა აქციის 400-ზე მეტი მონაწილე დააპატიმრა. მასობრივი დაკავების მიუხედავად ოპოზიციის ლიდერები ხელისუფლების წინააღმდეგ ფართომასშტაბიან აქციებს გეგმავენ. თუმცა წინა დღეებისგან განსხვავებით, დღეს მომიტინგეების რაოდენობა შემცირებული იყო.